მოქმედება საკუთარი ხალხის ინტერესების წინააღმდეგ და მტრის სასარგებლოდ, ასეთია ვაშინგტონის შეფასება ოლიგარქის პარტიის პოლიტიკაზე. 32 წლიან პარტნიორობაში დღეს შექმნილ ვითარებას საქართველოს მთავარი მოკავშირე უაღრესად რთულს უწოდებს. ვაშინგტონის გზავნილები თბილისში ენტონი ბლინკენის მოადგილემ დატოვა. შეწყვიტეთ ანტიდემოკრატიული ქმედებები, ანტიდასავლური რიტორიკა და მიეცით ხალხ საშუალება არჩევნებში ხმა თავისუფლად ზეწოლის გარეშე დააფიქსირონ. ასეთია სტრატეგიული პარტნიორის მთავარი სათქმელი ივანიშვილის პარტიის მიმართ. კომპასის გასწორებას, ანუ ქვეყნის ევროატლანტიკურ გზაზე დაბრუნებისაკენ ოცნებას მოუწოდებენ ბრიუსელიდანაც. სალომე ლაბაძე მოისმინა შეფასებები გზავნილებზე დასავლეთიდან, რომელიც პირდაპირ ეთერში ვიერთდება. Тех импозе, როდესაც ქართული ოცნების მთავრობა შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის გადატვირთვაზე საუბრობს და ამ გადატვირთვას განსაზღვრავს როგორც სწორედ შტატების ვალდებულებას, შეცვალოს პოლიტიკა ოცნების ხელისუფლების მისამართით, ამის საპირისპირო სახელმწიფო მდივნის მოადგილემ კობახიძის მთავრობას განუმარტა, რომ ახლა არა ვაშინგტონს, არამედ თბილისს მოეთხოვება პოლიტიკის ცვლილება. კონკრეტულად რის შეცვლას ითხოვს ქართული ოცნების პოლიტიკაში შეერთებული შტატები, ამის შესახებ ეზრა ზეიამ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან თანაც ისაუბრა, შემდეგ კი მთავარი გზავნილი სოციალური ქსელითაც გაავრცელა. პოსტში, რომელიც ეზრა ზეიამ გაავრცელა, კითხულობთ, რომ შეერთებული შტატები შეშფოთებულია როგორც ქართული ოცნების ანტიდემოკრატიული ქმედებებით, რომლის მთავარი ნაწილიც არის რუსული კანონის ამოქმედება ჩვენს ქვეყანაში, ასევე იმ ტრული რიტორიკით, რომელსაც მიმართავს ოცნების ხელისუფლება პარტნიორების მისამართით, რაც საბოლოო ჯამში გამორიცხავს პარტნიორული ურთიერთობის გახმოვებას როგორც შეერთებულ შტატებთან, ასევე ევროკავშირთან. ახლა მთავარი, რასაც ითხოვს შტატები ოცნების ხელისუფლებისგან, არის სწორედ ამ საგარეო კურსის გასწორება და მოქმედება ქართული ხალხის დასავლური ნების შესაბამისად. თუმცა ოპოზიციაში ამბობენ, რომ ოცნების ხელისუფლება პოლიტიკურ რეალობას ამ ქვეყანაში უკვე ვეღარ და აღარ შეცვლის, ამიტომ გამოსავლად რჩება ისევ 26 ოქტომბრის არჩევნები და თავად ამ რეჟიმის ცვლილება ქართული ხალხის მიერ. ფაქტია, რომ ქვეყანას აქცევს საერთაშორისო იზოლაციაში და გზას უხერგავს ევროკავშირისა და ნატოსკენ. არის კიდევ უამრავი პრობლემა. ეს არის უკვე შემდგარი ფაქტი და ამის შეცვლის ერთადერთი შესაძლებლობა არის ხელისუფლების მშვიდობიანი ცვლილება 26 ოქტომბრის არჩევნებზე, როდესაც ჩვენ არამხოლოდ დავიბრუნებთ ევროატლანტიკურ პერსპექტივას, არამედ უმოკლეს ვადებში გავხსნით მოლაპარაკებებს ევროკავშირთან გაწევრიანებასთან დაკავშირებით. რიტორიკაც ალბათ კიდევ უფრო გამკაცრდება და რაც თავარია, შესაბამისი ნაბიჯებიც იდგმება, ხო? ჩერდება, იყინება პირდაპირი დახმარებები, მაქსიმალურად მინიმუმამდე არის დაყვანილი პირდაპირი კომუნიკაცია და პრაქტიკულად, ხო, ქართულმა ოცნება მიიღო ის, რაც იყო რუსეთის დაკვეთა, ხო? მათ მიმართ, რომ ქვეყანა მოექცეს იზოლაციაში. პრობლემა, რომ არამხოლოდ ანტიდემოკრატიული ნაბიჯებია, არამედ ის მტრული რიტორიკაც, რომელსაც ჩვენ ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან ვისმენთ პარტნიორების მისამართით, ამის შესახებ ტელეკომპანია ფორმულას ეთერით შეერთებული შტატების ყოფილმა ელჩმა საქართველოში იან კელიმაც ისაუბრა. იან კელიმ ეზრა ზეიას ვიზიტის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ სავარაუდო სახელმწიფო მდივნის მოადგილისგანაც ოცნების ლიდერები მოისმენდნენ გზავნილს იმის შესახებ, რომ შეერთებული შტატები არ კარგავს, შეერთებული შტატები არაპირებს მხარდაჭერა დაუკარგოს ქართულ ხალხს, თუმცა ამასთან შტატები არაპირებს შეეგუოს ოცნების მთავრობის ისეთ პოლიტიკას, რომელიც ამ ხალხის ნებას არ გამოხატავს. ტრული ტონი ისმის არამხოლოდ ამერიკის წინააღმდეგ, არამედ საკუთარი სამოქალაქო საზოგადოების თვალსაზრისით, რაც თავისებურად არის ამაზრზენი, უცხოური აგენტების კანონი, რომელიც მიიღეს, რომელიც ფაქტიურად რუსული სანარეკლია და ტრაექტორია საცდა ქართული ოცნება, რომელიც დასავლეთისკენ მიდიოდა და ურთიერთობები მხოლოდ გაუარესდება. თუმცა დრო ჯერ კიდევ ითმენს, დრო ჯერ კიდევ არის და ფიქრობ, რომ ქალბატონმა ელჩმა ზეამ ეს უთხრა პრემიერ-მინისტრ კობიხიძეს, რომ ჩვენ ხელი, ასე ვთქვათ, არ აგვაქვს საქართველოსზე აღებული, როდესაც თითქმის მთლიანად უჭერს საქართველოს მოსახლეობა დასავლეთისკენ მიმავალ გზას, ინტეგრაციას დასავლეთის ინსტიტუტებთან, მაგრამ ქართული ოცნების პარტიამ უნდა აღადგინოს ჩვენი ნდობა მათ მიმართ, რომ ისინი გააკეთებენ იმას, რაც საჭიროა, რომ გაუმჯობესდეს ურთიერთობები. დღემდე ამის ნიშანი არ გვინახავს.
Քարթուլի ոցնեբակի մոծ ոդեպաս հոմշեց հոլսում տրուրի վիտորիկա պարտնիորը բիս միսամարդից հապերիս պիրոտ բասու խոպս դա բրալդեպաս ումատ էպ սամթալսազրիսից հաղուրադգեպուա բեկա դավիտ Հուլիանիս գուշինդելի ինտերվիու Սիվանիշույլիս ռեջիմիս միսամարդիտ բեկադավիտ Հուլիանի ամբոսրով արդներև սարդոդ առախելու էպտ ռազիանից ինաշի աղմջնեպա սակարտոյով ամ ումշի ուպրո ակտի ուրի մոնածիրը ուպիս շետեկան։ Ակվես հաղուրադգեպուա Մողտա ռաղացա, ռաց չույն թույս ճերիկով ուծնոբի, տեն ունդա ախլոբիտ մի գվանիշնեցրով ռեգիոնշ ռաղաց պրոբլեմ եմ շեիք մեպտա, չույն ունդա գոյմոք մետա ծատաս խանայիրետ, մոմզադևուլեպի ունդա ուղոպիլիկավիտ ամ Ամիստույս տկեն ունդա շեի երաղդետ դա եվ ունդա շեի երաղդետ ասե ասե դա ասե գույտ խրես։ Ուչ են իմ խրիտան ուարի գոյսը չէ երաղգվոզրով անից ռիսկապս կավույս հտիտը։ Համոցան եպս ռոմ աղալի բեպեն էխլ Իսինի պիքրովենով ամոցանեպս ունդա միաղծիան։ Ամոցանեպսի շեն, կոնդա շենի ռոլի ռոգործ կույխանած մատիկ ադմոցախը դիտան։ Հովել չեն թան առավիս արշե ուտախմեպիա, ուբրալոտ գեղուբնեպիան ու էս է ունդա մոյիքցոտ Չյան զաբոլոջամշի մովի գեպտա ես է մոյի կեցի գեպնեն։ Կզաշի կաքրեբի գադագի ուլիան, գադմոգի ուլիան, ռիսկի գեզրդեպա, գիցոտավոտև, էկ շենի ռիսկի ադա իսինի ամազ է դիտխան սար պիքրով են, իսին տավիզի Սխվա պարտնիորեպից խոգի չնդեպի է, Սխվա պարտնիորեպից մի մարդ, ռաղացա սկեմ է բիտ, ռաղացա պրետանձի էբի ամսխվա պարտնիորեպց սավարահուտո տեկնեպոտը չույնց մի մարդ ամխելա պրոյեկչի տուշ էվ աբիջեպտիտ, Ամսքեմ էպշի ռաղացնայիրատ ես մոնածիլ էվ վերույթ ու էխլամցխոտ գիյատ մագնավ ռաղացնայիրատ մոնածիլ էվ ամբավս կոնդ, ամիտոմ ռոգործ մինիմում չույնք վեղանաշրապուլի, իխարջեպ ես ունդա խոպիլեկո կոնտրոլ է բուլի, ռոմ ամ գզիս մոնածիլ էվ չույն ինդո� կաղույ վեպա իկ։ Ամաս իտխովդա չինետի։ Արա մի արու ամբով համասրոմ չինետի։ Իտխովդա մեկ է ուբնեմի տանալիս, ռոմ դոբա մետի իկնեպա ամբերնիս։ Իմիս կատուալիսին է բիտրոմ կարտուլի ոտցնեպա առավլեն սագութարի անտի դասավուրի պոլիտիկի շեցրույս ռայմ է նիշանս սա ինտերեսուա, ռաս ապիրեպ շերտեպուլի շտատեպի սանքցի էպիս մի մարդուլ է բիտա գեգմավ հասազրեսիտքի գանսակ ուտրեպու ուրադղեպաս ասև է իկցևս մեգոբարի ակտի, ռոմելից ուկ է, ռոմից դամտքից էպիս պրոցեսից ուկ է դացղեպուլիա, կոնգրեսշի մաս մխարի ծագարեով կոմիտետ մար ուգործ մակուրեպուստությունով իրի